Siahle automobile bis dazgovis peroși nebis merim zholi valda buligah tebarom mesame perismi mart pasuhism gebuleba dazgovis minimaluri paketis girebuleba gerut snobiat unca parlamentul inițirebule canon proiectis tavda pirul versieși covalt pe urat gada sahtali tanha da ahlobi tormet larși adgenda. Sadazgova polise bit catolisi nebuli minimaluri tanha sa transporto sa șoleba bis categorie bis mihadit ca schoebuli ikneba. Economic sa ministros mermom zadebuli proiectis canhelubșis peros experta bis sadazgova companie bi de aresam torobo organizație bizarian chartulebi. Martalia 4 წლის დაგვიანებით, თუმცა მესამე პირისადმი პასუხისმგებლობის დაზღვევა სავალდებულო მაინც გახდება. Კანონი, რომელიც ჯერ კიდევ წინა მოწვევის პარლამენტს უნდა დაემტკიცებინა, განახლებული ვერსიით საკანონმდებლო ორგანოს საგაზაფხულო სესიის ფარგლებში წარედგინება. Პროექტი, რომელიც ქვეყანაში რეგისტრირებული ავტოსატრანსპორტო საშუალების მფლობელებს ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად მესამე პირისთვის ქონების, სიცოცხლისა და ჯანმრთელობის დაზიანების დაზღვევა სავალდებულებს, დაბის ბოლო ეტაპს გადის. Უფრო მარტივად რომ ვთქვათ, თუ კი სხვის კუთვნილ მანქანას ან ფეხით მოსიარულეს დაეჯახეთ და შემთხვევის ადგილის შეფასების შედეგად გაირკვა, რომ ამაში ბრალი თქვენ მიგიძღვით, დაზარალებულის კომპენსაციისთვის თანხების სახელდახელოდ მოძიება აღარ მოგიწევთ. Მესამე პირისთვის მიყენებული ზარალი თქვენი სადაზღვევო პოლისის საფუძველ ზიანას გაურდება. Canon proiectul ეხლა გადამუშავებას გადის, ამ პროცესში ჩართულია ეკონომიკის სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტროს აქვს წამყვანი როლი, ჩვენ ქონდა და დაზღვევის დახვედრობის სამსახურთან ერთად მუშაობთ მჭიდროდ, გასულ კვირას გაიმართა შეხვედრა დარგის წარმომადგენლებთან, ფაქტობრივად ყველა ლიცენზირებული სადაზღვევო კომპანია დაესწრო ამ შეხვედრას დაზღვევის დახვედრობის სამსახურთან ერთად, ჩვენ გავიარეთ ძირითადი საკითხები, კრიტიკული კითხვები, რომლებიც თვითონ ბაზრის ორგანიზება შეეხება. Ჩვენ ფიქრობთ, რომ აქტიური მუშაობის პირობებში ჩვენ შეიძლება ერთვეში დოკუმენტი განვაახლოთ და მიმართოთ პარლამენტს ამ დოკუმენტის ამ კანონის ასამოქმედებლად. Კონკრეტულად რა ცვლილებების შევა კანონ პროექტის პირველად ვერსიაში ჯერჯერობით საჯარო არ არის. Თუმცა 2018 წელს პარლამენტისთვის წარდგენილ დოკუმენტში წლიური სადაზღვევო პრემია ავტომობილების კატეგორიის მიხედვით განისაზღვრებოდა. Მნიშვნელობა ენიჭებოდა ავტომანქანის გამოშვების წელს, ძრავის მოცულობას და ავტოსატრანსპორტო საშუალების ტიპს. Მოტოციკლის შემთხვევაში წლიური გადასახადი 75-დან 100 ლარამდე იყო გათვალისწინებული. Მსუბუქი მანქანის შემთხვევაში 100-დან 150 ლარამდე მერყეობდა. Ავტობუსის შემთხვევაში 160-დან 240 ლარამდე იყო. Სატვირთო ავტომობილზე 210-დან 310 ლარამდე განისაზღვრებოდა. Მისაბმელიანი ტრანსპორტისთვის 50-დან 75 ლარამდე. Სასოფლო სამეურნეო სპეციალიზებული თვითმავალი მანქანისთვის კი 60-დან 90 ლარამდე. ინფლაციის გათვალისწინებით სავარაუდოდ ეს თანხები გაიზრდება, თუმცა რამდენით ეს ცნობილი არ არის. Sadgat să dîd eșo dîd tu irti aric neva eșari struliat udau. Ari sunt steloba am is armod genis rogor te duari gada să xadim toro eșaval de bulo. Eș dîd eșet eșari aracio ule privi servici. Aracio ule privi dat swa cu elasi. Imi toro cuen zalian bevri șem tchoi varse vop cuenși. Rodesat adamiane bi cebian compensații izgarish. Compensa eș tan gîdet Ide მეორე თემა, ეს იხდის სამედიცინო ზარალებსაც და ეს იხდის შრომის უნარობასთან დაკავშირებულ კომპენსაციებსაც. Თუ საერთაშორისო გამოცდილებას შევხედავთ, ყველა განვითარებულ ქვეყანაში სამოქალაქო პასუხისმგებლობის სავალდებულო წესით დაზღვევა სადაზღვევო ბაზრის ერთ-ერთი მთავარი სეგმენტია. Სწორედ ამ გამოცდილების გათვალისწინებით სპეციალისტები ფიქრობენ, რომ მესამე პირისადმი პასუხისმგებლობის დაზღვევა ქვეყანაში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯია. Მეტიც, როგორც ირკვევა იმ მძღოლებისთვის, რომლებიც საგზაო წესებს არ არღვევენ, მათთვის დაზღვევა გაცილებით ნაკლები ეღირება. Საგზაო საფრთხოების კუთხით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როდესაც კანონმორჩილი მძღოლია და წლის განმავლობაში ნაკლები დარღვევა აქვს, ან საგზაო შემთხვევა საერთოდ არ აქვს, რა თქმა უნდა, მისი გადასახადი უფრო ნაკლებია, ვიდრე აგრესიული მძღოლის. Ამიტომ ესეც სტიმულირებას უკეთებს მძღოლებს, რომ კანონმორჩილები იყვნენ და ეს რიგი შეინარჩუნონ გზებზე და ბუნებრივი ეს თავისთავად საგზაო შემთხვევებს ამცირებს. 2022 წლის მონაცემებით საქართველოში აქტიური სტატუსით რეგისტრირებული სატრანსპორტო საშუალების რიცხვი 1.108.000 საჭარბებს, აქედან დაზღვეული დაახლოებით 10%-ია.